გამოგვიწეროთ და იმის გარდა, რომ ძალიან ბევრ რაღაცას ვათამაშებთ, შეგიძლიათ დააკოპიროთ ჩემი ტრეიდინგი, იმიტომ რომ ყოველ დღე ლაივში ვიქნები. მე გამოცდილება მაქვს, ეხა მაგარი ტრეიდერი არ ვარ, მაგრამ თქვენ თვითონ ნახავთ, თუ რაღაცა გამომივა და თუ რაღაცას გავაკეთებთ, თქვენ შეგეძლებათ, რომ რავი, გაიმეოროთ რა ჩემი ნაბიჯები. თუ არა, ანუ არაფერს არ ყიდით, სრულიად უფასოდ ვიძახი რა. ვაფშე უფასოდ შეგეძლებათ ეგ ყველაფერი გააკეთოთ, ანუ არავის არც ფული მინდა, არაფერი. თუ არ გამომივა, აი უეჭველი არ დავისვენებ რა, სანამ არ it's not over until I win რა, სანამ არ მოვიგებ, არ დამთავრდება რა. ანუ რა ვიცი, ან ვიღაცისთვის რაღაც არ გაქვთ დასამტკიცებელი, ან თქვენი თავისთვის რაღაცაც არ გაქვთ დასამტკიცებელი. ვაფშე როგორ გძინავთ რა? აი ღამე როგორ გასვენებთ იმის ფიქრი, რომ არაფერი არ გამიკეთებია ცხოვრებაში, არაფერს არ წარმოვადგენ, არც ფული მაქვს, არც არავიზე ძალაუფლება არ მაქვს, არც არავინ არ მიყურებს, არ მიცნობს, ანუ რანაირად ტო გეუბნებით ხალხო? დაიწყეთ. აი დღეს ხვალ და ზეგ და ხვალიდან დავიწყებ დიეტას და ზეგიდან რაღაცას გავაკეთებ და მაზეგ რაღაცას გავაკეთებ, კი არა. აი დღეს ადექით, აი ხა ხო გაიღვიძებთ, უთხარით თქვენ თავს, რომ ყველაზე მაგარი ხართ, რომ ყველაფერს შეძლებთ და გთხოვთ გადადგით ნაბიჯები იმისთვის, რომ ხვალ და ზეგ სურო სამყარო გადატრიალდეს იმ მხარეს, რომ თქვენი სქილები და ცოდნა არავის არაფერში აღარ დაჭირდეს, ისე ქენით, რომ უკვე გქონდეთ ყველაფერი აწყობილი და მოწყობილი რა. გეუბნებით, აი გაფრთხილებთ პროსტა რა, რომ 10 და 15 წელიწადში ღმერთმა ქნას რომ ვერავინ ვერ ჩაგვანაცვლოს, მაგრამ კაცმა არ იცის რა იქნება. დღეს ChatGPT რაღაც ბანძ პასუხებს რო ცემს, ხალხი მშვიდდება, რომ ამან როგორ უნდა ჩაგვანაცვლოს. ხალხო, 4-5 წელია არსებობს და Google-ს უკვე რომელიც 20 წელი არსებობდა, აღარავინ აღარაფერს არ ეკითხება. Google-იც კი AI-ს იყენებს. ანუ მანამდე რო 20 და 30 წელი კამანდა რაღაცას გუგლავდა და დაგუგლე, ეხა არის რომ ChatGPT-ს კითხე. და კი ხანდახან რაღაცა სისულელეებს აკეთებს, მაგრამ დახვეწავენ. 4 და 5 წელია, სულ რაც თემაშია ChatGPT. კაცმა არ იცის 10-15 წელიწადში რა იქნება. ბოლო შანსი გაქვთ ხალხო. და ერთად გავაკეთოთ რა. ადამიანები, სულ რო AI-მ რაღაცა ომი დაგვიწყოს, დაგვჭირდება რესურსები და ფული განსაკუთრებით არის ყველაზე დიდი რესურსი და უსასრულო არ არის. ამოწურვადი რესურსია ხალხო ფული. ფული უსასრულო არ არის და ყველას უნდა. რა ანუ რანაირად გძინავთ ღამე? ანუ ფული უნდა ყველას, ვაფშე ყველა ადამიანს დედამიწაზე, ნუ ეხლა რაღაცა იქ შაოლინის ბერებს არ ვგულისხმობ. ყველა ადამიანს უნდა და ამ დროს უსასრულო არ არის, ამოწურვადია. მიდით ხალხო, მიაწექით ბოლომდე. მიყვარხართ, გამოგვიწერეთ.